Accesorii, საბჭოთა პერიოდის უპირობო ვარსკვლავები 40 წლის შემდეგ ისევ შეიკრიბა. Გოგონათა ანსამბლი საკუთარ სარეპეტიციო დარბაზს დაუბრუნდა ძველი რეპერტუარის გასახსენებლად, ჟიურელებს დიდი არც დრო და არც ძალისხმევა დასჭირებიათ. Gogonata პირველი ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლი მზიური ვარსკვლავის მისაღება და იმ ისტორიის გასახსენებლად ემზადება, რომელიც იგივე შემადგენლობით და ამავე სივრცეში ზუსტად 40 წლის წინ დაიწყო. Ansamblul romlis popularobat chaketil sabchot asazrobs gazda da mteli msoplio alaparaka 1971 tsel sheikna. Zyuris pirveli taobis 20 akhalgazarda musikosi smenelma sakartveloshis da mis fargleps garetats gamorcheulat cheiqara. Nichieri bavshevi pirvelad Guram Jayanma shekriba da qolaze tavisufali da saintereso ansamblis utsreli khemzghaneli gaxda. Notebi isev zepirad axsov chgupis tsevrebi ki 40 tsilis shemdegats mis mititebebs morchilad ithvalisineben. Repetitsia tsavida zustad igive laparaki igi saubari igive skimili tsivili momme chemi notebi. Rodavdekit ager sasimgerut tsremlebi momadge tirili mindoda. Tselitsatshi 120 konserti khonda daakhlovit plus minus 10-15 konserti, maram daakhlovit პრინციპში ყოველ დღე ერთად ვიყავ. ეკა კახიანი, მაია ჯაბუა, თამრიკო ჭოხონელიძე მზიურელების დიდმა ნაწილმა სასიმღერო კარიერა მომავალშიც გააგრძელა, თუმცა მზიურის 10 წელი მათ ცხოვრებაში გამორჩეულ ეპიზოდად დღემდე რჩება. მათ საერთაშორისო აღიარების და პრესის საოცარი გამოხმაურებების მიზეზის ახსნის საკუთარი ვერსია აქვთ. თეული ჩვენთაგანისთვის ეს იყო უდიდესი ბედნიერება, რომ ამ თაობაში მოხვდით, რომელსაც მზიურის პირველი თაობა ქვია. ჩვენ ვიყავით ყოველთვის და დღემდე ვართ. თეული ჩვენთაგანი ძალიან გულწრფელი. ესეთ ლამაზ მოგონებებში გაგდეს, რომ ისე გაახალგაზრდავებს, ისე ბავშვს ხდის, რომ სულ სხვა ენერგიით ივსები. ყველა ნივთია, ყველა ინსტრუმენტი, ყველაფერი მაგცენებს აი იმ დროს და ძალიან ბედნიერი ვარ. როდა ჩაქრება ჭადრები ცნობილი სიმღერა, რომელიც წლებია მაია ჯაბუასთან ასოცირდება, მომღერლის შესრულებით ფილარმონიაში ისევ გაჟღერდება. მომღერალთან ერთად ბავშვობაში მზიურის თაყვანისმცემლებიც დაბრუნდებიან. ანსამბლი, რომელსაც ძალადობას უპირისპირებდნენ საკუთარ ვარსკვლავ საქველმოქმედო ფონდ იავნანას მხარდაჭერით 9 ნოემბერს გახსნის. სრული შემადგენლობისთვის წლების შემდეგ მზიურს რუსეთიდან თამარ გვერდწითელიც დაუბრუნდება. ყველაზე ძვირფასი, რაც მზიურმა მოგცა სათითაოდ ყველას, ეს არის ძალიან დიდი სიყვარული, რომელიც ჩვენს აიგდებს მთელი ცხოვრების მანძილზე. კომუნისტურ საშინელ დროს იძახდა, რომ ეს ბავშვები ანახეთ მსოფლიოს და ომი არ იქნებოდა. მართლა რომ ნახონ ეს ბავშვები, უკვე ქალბატონები, მართლა ომი აღარ იქნება. უწყვეტი კონცერტების ისტორია ამ დარბაზიდან იწყება, ყოფილ პიონერთა სასახლეში. გები, ეს მე ვასთან ერთად ზიურელებმა სასახლეს პოპულარობასთან ერთად ბევრი რამ შესძინეს. სასახლეს აჩუქეს, ნუ ფაქტიურად ჩვენს გამო. ჩვენი არის, ჩვენი ნახოთ ადრიკო. ნახოთ ასეთი როიალია. ანტიკვარული. ცხაპარს, რომელიც წლების წინ თავად დაწერეს, მსმენელს პირველად თავადვე მოუყვებიან. 40 წლის შემდეგ მზიურის კიდევ ერთი აღიარების დღე 9 ნოემბერი იქნება.